და თუკი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ კიდე ფიარული ამბები აკვილაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიდა გრძელი უვაში შუბის თავი მეზობლების ნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში უბრიუგდე ქერის უბრის ქსებს და ლელიას სერენადებს მამასავით მე ვიმღერიან გადახედე პანორამას როგორ შენდება საქართველო ვიწრო წრეში როგორ შენდება სამოთხესაც ხომ აქებენ ეს სულ სხვარი სათუდ გულს რომ ასე მითბობს ბიძოს ბიძოს ხმარი ანტარქტიდელი ახლა ეს უდღეური? არა და ამის მერი აფირისტებს კიდო იმერლებს გვიძახიერ ბიჭო. ეგ ისეთი ნიჭიერია პაიზაჟი შორსავა, ჩემი დედას მეწავა. მეტი შორსა უნდა წევიდეს ანტარქტიდიდან საქართველოში ამოყო თავი მავდალამ და. გამარჯობა მეზობლები. პავესკები მომიდა კომისარიედიდან მევიყო. რა პავესკები თო? ამას ხოვერ ვასწავლე, გასაგებად ლაპარაკი რა. რაბავესკები და რეზერვისტებში ვარ გამოძახებული, სუკელა ქალიანკაცია და სასრაბოდ. აუ! დაგჩენია ჩვენ ამ ხელაუბარი ჩამოაფრასიონ. რა დაგჩენია ბიჭო? თქვენ კიდო ხართ გამოძახებული პოლნიაბ მუნდიროვანიეთი? ტიტო დევიჟერო ისე გუჭირდა ქვეყანას რომ აფრიკელ ლეგიონერებს იმატებს? ყველანი ჯარში მივდივართ, ხო? ხო! მართალია, ყველანი უნდა დაახვიდეთ და თქვენი მხედრული ვალი მოიხადოთ. მხედრული ვალიო? რა კარგად თქვით მბრძანებელო? დამბურძგლა ღინღლებში. სხვათა შორის თქვენ სახელზე კიდო აგაწევა მოსული. რა ჩემ სახელზე კაცო? ჯარში ხალხი მიდობიდის, რომ სამშობლო დაიცვას და თვითონ სამშობლოდ უწავედი. ვინ უნდა დაიცვას ჯარმა? მაგდენიმე რა ვიცი ბატონი ბიძინი, რაიანმა სამხედრო საიდუმლოა. მოკლედ ხვალდილით კომისარიატში უნდა ვიყოთ სულ ყველა. ეხ რა ბედნიერები ხართ სულ ყველა. ჯარში მიდიხართ. აბა მე მაქვს სიყვალი. სამშობლოს რომ ჩემი ვაჟკაცობა დაჭერდა მაინც და მაინც. აღლა ვარ დედის ერთად მე ვიყო. ოჯორა დედის ერთადო. შეხო ყავცმა. მამე. ხოდა მაგაშია საგმე. ყავცმა და ისიც დედის ერთა. ანუ ოჯახში ორი დედის ერთა ვარ და ვინ წამიყვანს ჯარში? მგონი მეც ვერა ვიხდენ ოცნებას, ვემსახურო ჩემს სამშობლოს. თუ თქვენ სამშობლოს, თუ ბრძანებლის სამშობლოს, იმიტომ რომ ბრტყელ ტერფიანი ვარ. შენ საერთოდ სად გაქვს ტერფი შესაცოდავო შენ? ტერფი გაქვს თუ ლასტი ვერ გეიგებ? მე თქვენ ღეში ვარ მეგობრებო, ალბათ ჯარის გარეთ დარჩები რომ უყურები ახლა ჯორდან უყურები ადამიანს. რავა, შენ ბრტყელ ტერფიანი ხარ? ნე. მე უფრო ბრტყელ სახიანი ვარ. ზახარიჩ, აგენის წუწუნს რო უყურებ, რა ვარ სვატყობ ჩემი და შენი დასაცავი აი ქვეყანა. აბა ბიჭო, სამეიყარა თავი ამდენმა დაბრაკულმა. ამდენი ხალხიდან ერთ კაი ჯარისკაც ვერ ააწყობ. რა ხდება ჩემო გულანთებულო პატრიოტო მბრძანებელო? აეფარეთ სამშობლოს აბრაზურასავით, ხო? გენაცვალე, ჩემი ერთი ძმა ხერხეულიძე. სამწუხარო დამრაკე ჩემო რეზიკო. ასე მიტყრეს, პრაქტიკული წვრთნებისათვის უარგისი ხარო. შენ ინტელექტუალურ ნაწილში უფრო გჭირდებიო, აბა. მარტო მაგიზა თუ ხარ, უარგისი მაიგიდოა ფერი. მაგრამ გპირდებით მეგობრებო, რომ ეს თქვენთან ერთად ვარჯიშებ და ერთი ნაბიჯითაც არ ჩამოგჭებით. ასე გადაწყვიტე. აბა გვეშველა და იგია. მომილოცეთ артиლერიაში მიმიღეს. ვა, საღოლო და артиლერიაში რაპოჩი მიგიღეს. დავოჩი კაც. არა, მძიმე ტექნიკად. კარგი, თქვენი გასაგებია, მაგრამ მე რა მინდა აქ ვერ გავიგე, სად ქალი და სად ჯარი? გაჩუმენა. მოეწყოთ ყველა. დღეიდან ყველანი ხართ რეზერვისტები. გაევლით თანამედროვე სამხედრო მომზადებას.
რომ ვიყოთ მუდმივ მზადყოფნაში. ნებისმიერ დროს თავი დავიცვათ ჩრდილოელი აგრესორი მეზობლებისგან. მეგობრებო, ჩვენ ფლობთ ბატონ ბიზინას მიერ მოპოვებულ ინფორმაციას, რომ ჩრდილოელი მეზობელი აპირებს თავდასხმას. ნებისმიერ წამ შეიძლება მოგვიწიოს სპეცოპერაციის ჩატარება. დიდი მადლობა ბატონ ინჟინერო, ასეთი ინფორმაცია. გასაგებია? გასაგებია ხალბატონ ინჟინერო, ადიკოდი გასაგებია ინჟინერო ხალბატონ. წურთნები წარიმართება უმკაცრესი განრიგით. ვიძინებთ 10 საათზე და ვდგებით დილის 6 საათზე. აუ შენ გრიგოლიჩ, აქამდეც ჯარში ყოფილხარ და არ ცოდნია? ხმა! გეძლება ზუსტად 45 წამი რომ სტრაფად ჩაიცვათ და გამოიქცეთ მოწყობაზე. ისე გარაცუდი ხალბატონი თინათინი. სასტრაფო ჩაცმა და გაქცევა როდეს დაგჭირდება ვინიციეს? სანამ სამხედრო ფორმებს ჩაიცვამთ, მანამდე თქვენ თვითონ უნდა ჩადგეთ ფორმაში. გასაგებია! გასაგებია. მარცხნისაკენ პოლიგონისკენ ნაბიჯი თიარ 1 2 1 2 1 2 გასწორე ფეხი. მინისტრო კალოტინაო. მინისტრო კალოტინაო. უსუპა გესტიშინაო. უსუპა გესტიშინაო. სიხე, ეს სიმღერა საიდენ ისწავლე? კომედი შოუში იყო, არ უყურე ჩემეთ და სპეცავა? აი ეგარი უარჯიშო, მარა იმენა ამოყარა ბიჩოკები ვთელი ცხოველთა სამყაროთო. საკმარისია, მოეწყვეთ. ეუ, ახლა გაჩერება შეიძლება, გასვა გაჩერება, გაჩერება. ძლივს გამეხსნა მეორე დიხანია. გადავდივართ გამამხნევებელ ვარჯიშებზე. აბა რა სახის ვარჯიშები ვიცით? ადიგოდრი წიმკლავე. სტორია, კიდევ? ზემკლავი. მართალია, კიდევ? კიდო გამკლავი, მაგრამ მაგირო გავაკეთო წევიქცევი. და რა მოდის გამკლავის მერე? საკლავი. მაშასე, ვიწყებთ ვარჯის წინააღმდეგობების გადალახვით და მიზანში სროლით. წავიდა. ტინა, არი კალტერი უნდა ვიყაროთ, ატეხე ტრივოგა. ჩდილიველი მეზობელი გვიდებს. ჩვენ უნდა დავასრულოთ, ტინა, ატეხე ტრივოგა, ატეხე. საცრაფოდ მოახდინეთ ჩერობის ბლოკირება. ყველანი დაატყვევეთ, არავინ გაგეკცეთ იცოდე. არავინ გაუშვათ. აბა ჰე, აბა ჰო. დაუვალი ბიჭო. გილოცავთ ხალბატონო თინა და მეგობრებო. სამხედრო წვრთნებმა თავისი შედეგი გამოიღო. ეს ოპერაცია უმაღლეს დონეზე ჩატარდა და მტერი გაუნებელ ყოფილია. გილოცავთ ყველას. რა მტერი ბიძო, ესენი ჩველი მეზობლები არ არის, აჭები და დაგეთქვა. შენ რას გეტყვიცი? მეზობელი მანამ უნდა დააკავო, სანამ მტრად გადაიქცევა. ასე ამბობს ძველი სიმწნე. აბა ჩრდილოელი მეზობელია მტერიო და აგია მტერი? ხოდა ეს ტიტელი კორპუსი ჩვენგან ჩრდილოეთიდან მდებარეობს შემოაფრასიონ. ესე იგი, ესენი არიან მთავარი მტრები.